უკვე მეცხრე არ ცხრა საათზე ნათია ლაზაშვილთან ერთად საღამოში დობისა რამდენიმე წუთში თქვენ ნახავთ. Ორდღიანი სპეცოპერაცია, რომელსაც მსხვერპლი მოჰყვა, რა ხდება მოვლენათა ეპიცენტრში, პირდაპირი ჩართვა და ბოლო ინფორმაცია სოფელ ლაფანყურიდან. იარულით მივდიეთ ერთი 6-7 კილომეტრი და წამოვეციეთ გზაზე ამ მატრაქია. შეერაღებული პირები იყვნენ, ეს სამი პირი უკან მიდიოდნენ, ესენ და წინვინები მიდიოდნენ, რამდენი კაცი მიდიოდნენ, ვერ გავარკვევთ. დღემდე მთელი სოფელი დღესია და მთელი სოფელი გაურკვეველია. ბავშვები სად არიან დღესდღეობით, რა შეემთხვათ, რა სიტუაციაში მოხვდნენ, ეს გაურკვეველია. ეზო ხანი ქეიფობთ, იქ საქმეს გავდივართ, იქ დღეს შესაძლოა მივდივართ, აწამის ნაყოფზე გავდივართ და ესე რაღაცები იყოს ეგეი, არ ყოფილი რა ესე. კიოსა თავხრიდა ნაპანილი იქნა მძევალთა რამოდენიმე ჯგუფი, ამ დროისთვის ყველა მძევალი განთავისუფლებულია უნებლად. რასყვებიან ახალგაზრდები, რომლებიც მძევლებად იქცნენ. მოუყვებოდით მდინარის პირას, შეხვდა რამდენიმე ადამიანი ავტომატით შეიარაღებული წვერებში. შინაგან საქმეთა სამინისტროს გავრცელებული ვიდეო მასალა და ოჯახის წევრთა კომენტარები. უხდა გატაცება. მამა, ან გატაცების ინსცენირება. უფრო სავარაუდო მსგავსი. ნენ მაღლიდან ჩამოფრინდნენ, მიწიდან ამოძურნენ. თუ საიდან მოვიდნენ ის გამტაცებლები, ის გვაინტერესებს. საფრთხე, რომელსაც ლაფანყურის მოვლენებში ხედავენ, ეჭვები, კითხვები და შეფასებები, რომლებიც ექსპერტებს უჩნდებათ. ერთი რამ ცხადია, ინფორმაციის მალვა მხოლოდ დამნაშავის სასარგებლოდ შეიძლება არსებობდეს. ის რა ინტენსივობითაც ცდილობენ მთელი ეს ამბავი შეფუთონ, ასე თქვა, დაფარონ, არ გაამჟღავნონ რა ხდება და დიდი მასშტაბის ოპერაციის ფიქრებინებს, რომ თლათ ისე არ არის სიტუაცია, როგორც ამას ოფიციალური ორგანოები ავრცელებენ. კომარობა საღამოს 9 საათისთვის ლოპოტის ხეობაში დაღესტნის საზღვის მიმართულები დამატებითი ძალები შეყავთ. ამ წუთებში კიდევ ორი სამხედრო მანქანა შევიდა სოფელ ლაფანყურში. სატვირთო ავტომანქანებისა და ჯიპების გარდა სასწრაფო დახმარებისა და კატასტროფის ბრიგადებმაც გაიარეს. როგორც ისეთ უკვე მეორე დღეა დაღესტნის საზღვართან საქართველოს ძალოვანი უწყვეების სპეცოპერაცია მიმდინარეობს. ოფიციალური ცნობით მიმდინარეობს შეარაღებული პირების დევნა. ლოპოტის ხეობაში ჩვენი რამდენიმე გადამღები ჯგუფი მუშაობს. ჯერ პირდაპირ ერთერში იმედა დარსალიას ჩავრთავთ. სოფელ ლაფანყურში იმყოფება იმე და რა არის ახალი 9 საათისთვის და რა მდგომარეობაში ადგილობრივი მოსახლეობა. იმფონზე, რომ სპეცოპერაცია 10-დან რამდენიმე კილომეტრში მიმდინარეობს, ხალხი შეშინებულია. დამატებითი ძალები შინაგან საქმეთა სამინისტრომ ხეობაში 1 საათის წინ შეიყვანა ორი კრაზის ტიპის ავტომანქანა, სადაც მინიმუმ 40 სამხედრო იჯდა, თუმცა მანამდე ხეობაში ბოლო 3 საათის განმავლობაში 10 ერთეული პიკაპის მარკის ავტომანქანა და მძიმე ტექნიკა შევიდა, ასევე სასწრაფო დახმარების დამატებითი ბრიგადები. ამ ფონზე ადგილობრივები შეშინებულები არიან და ასევე დაძაბულები, თუმცა ინფორმაცია, რომ მასობრივატოვებენ სოფლებს, არასწორი ინფორმაცია, რაც დღეს მედიამ გაავრცელა. მარტო ვხედავ ჩვენ, რომ გადადის ეს ტექნიკა, მძიმე ტექნიკა, გადახალ სამხედროები, გადადის პოლიცია, გადადის სასწრაფო დახმარების მანქანები. მერე იქიდან რა მდგომარეობით არიან და როგორ არიან, ჩვენ არაფერი ინფორმაცია არ ვიცით. ძალიან შიში ვართ. ეს ბიჭები, რომლებიც პირველად დააკავეს საერთოდ არჩენან, არ ვიცით რა ხდება, ჩვენ თვითონ ვერ ვიგებთ. იძახე გაიყვანეს, ვერ მინახე რა, თუ ეს გაიყვანეს ალბათ ისე უნდა გაიყვანეს, თუ ეს ეხანი არის ის გაიყვანეს და ეს პანიკა არის თუ არა? ოღონდ პანიკა არის, ხუდენი დასასარი, პანიკა დაძაბულობა აბა რა არის. შინაგან საქმეთა სამინისტრომ დღის მეორე ნახევარში ოფიციალურად დაადასტურა, რომ ქართულ მხარეს ყავს დაჭრილების და სამწუხაროდ დაღუპულების. საქართველო-რუსეთის საზღვართან დაღესტნის მონაკვეთზე სპეცოპერაციისას დაიღუპა შინაგან საქმეთა სამინისტროს სპეცრაზმის ორი თანამშრომელი და ასევე თავდაცვის სამინისტროს ერთი თანამშრომელი სამხედრო ექიმი. ასევე ქართულ მხარეს ყავს 5 დაჭრილი. ეს ყველაფერი არის 6 საათის მონაცემებით. მას შემდეგ ინფორმაცია დაჭრილებზე ან დაღუპულებზე აღარ გავრცელებულა. მე და ამ წუთებში რა ვითარებაა ხეობის მიმართულებით? სოფელს არ გულისხმობს. ა
ნათია ამ წუთებშიც მიმდინარეობს სპეცოპერაცია. ბოლო ინფორმაცია, რაც ჟურნალისტებისთვის ცნობილი იყო, ეს არის, რომ 6 შეიარაღებული პირი ალყაში ყავდათ მოქცეული ქართველ სამხედროებს, თუმცა ამის შემდეგ მათ დამატებითი ძალები შეიყვანეს, რაც კითხვებს დამატებით კითხვებს აჩენს და ეჭვებს აჩენს, რომ ხომ არ არის, ხომ არ შეიძლება, რომ დამატებით გადმოსულიყვნენ საქართველოს საზღვარზე შეიარაღებული ძალები. მადლობა, იმედად არსალია საუბრობდა პირდაპირ ეთერში. რა ხდებოდა დღეს მთელი დღის მანძილზე ლოპოტის ხეობაში სპეცოპერაციის დეტალები და მსხვერპლი? დღის ბოლოს სახელდება დაღუპულთა ვინაობა. შინაგან საქმეთა სამინისტროს ორი თანამშრომელი სოლომონ წიკლაური და არჩილ ჩოხელი, ასევე თავდაცვის სამინისტროს სამხედრო ექიმი ვლადიმერ ხვედელიძე. დაჭრილია 5 ადამიანი, რაც შეეხება საქართველოს ტერიტორიაზე მყოფ შეარაღებულ დაჯგუფებას. ოფიციალური ინფორმაციით ლიკვიდირებულია 11, ხოლო ალყაში იმყოფება დაჯგუფების 6 წევრი. ხელისუფლების წარმომადგენლებმა უკვე გააკეთეს განცხადება, რომ ისინი ჩრდილო კავკასიელები არიან, თუმცა როგორ მოხდა მათი იდენტიფიცირება არავინ იცის. 3 დაღუპული და 5 დაჭრილი სამხედრო მოსამსახურე და 11 დაღუპული დივერსანტი. ჯერჯერობით ასეთია დღევანდელი სპეცოპერაციის შედეგი. ლოპოტის ხეობაში სოფელ ლაფანკურის ტერიტორიაზე სპეცოპერაცია ამ წუთებშიც მიმდინარეობს. შინაგან საქმეთა სამინისტროს ინფორმაციით 6 დივერსანტი ამ დრომდე ალყაში რჩება. სამწუხაროდ სპეცოპერაციის მიმდინარეობის დროს დაიღუპა შინაგან საქმეთა სამინისტროს ორი სპეცრაზმის თანამშრომელი, თავდაცვის სამინისტროს ერთი თანამშრომელი, სპეცრაზმის ექიმი, ხოლო დაჭრილია 5 თანამშრომელი. დივერსანტთა მხრიდან ლიკვიდირებული იქნა 11 შეიარაღებული დაჯგუფების წევრი. ამჟამად 6 დივერსანტი იმყოფება ალყაში, სპეცოპერაცია გრძელდება. დაჭრილი სამხედროები სხვადასხვა საავადმყოფოში გადაანაწილეს, მათგან ერთ-ერთი თბილისში ხუდუშაურის სახელობის კლინიკაში გადმოიყვანეს. ის დღესვე ჯანდაცვის მინისტრმა მოინახულა. ზურაბ ჭიაბერაშვილის განცხადებით, დაჭრილი სიცოცხლის საფრთხე არ ემუქრება. 3 ჩვენი მებრძოლი დაიღუპა და მე მინდა მიუსამძიმრო მათ ოჯახებს, მათ თითოეულ ჩვენთაგანისგან, მთელი საზოგადოებისგან განსაკუთრებული დაფასება ეკუთვნით. რაც შეეხება 5 დაჭრილს, ისინი სხვადასხვა კლინიკებშია გადაყვანილი. შემოსვლის დროს აღინიშნებოდა ქვედა კიდურის, კერძოდ წვივის მიდამოს ღია ტრამული დაზიანება. გაუკეთა შესაბამისი გამოკვლევები და საჭირო გახდა მისი ოპერაციული მკურნალობა. სპეცოპერაციის შესახებ განცხადება ფოთში მყოფმა პარლამენტის თავმჯდომარემაც გააკეთა. ჩვენი სახელმწიფო ბოლო 8 წლის განმავლობაში ჩამოყალიბდა როგორც ქვეყანა. ჩამოყალიბდა როგორც ქვეყანა, რომელიც იცავს და ყოველთვის დაიცავს საკუთარი მოსახლეობის უსაფრთხოებას და საკუთარი მოსახლეობის უფლებებს. ამიტომ, რაც არ უნდა მოხდეს, ჩვენი მოსახლეობა უნდა იყოს მშვიდად. დღის განმავლობაში შინაგან საქმეთა და თავდაცვის სამინისტროების მიერ იდენტური ინფორმაცია თითქმის ერთდროულად ვრცელდებოდა. თავდაპირველად ძალოვნები დაღესტნის მხრიდან შემოსულ დივერსანტთა ჯგუფის დევნაზე საუბრობდნენ. მოგვიანებით გაირკვა, რომ შეერაღებულ დაჯგუფებას ქართველი მძევლები ყავდა აყვანილი. ამ დროისთვის შინაგან საქმეთა სამინისტროს ცნობით ყველა მძევალი გათავისუფლებულია. ერთ-ერთი დაჭრილი დღეს ხუდუშაურის კლინიკაში სპეცოპერაციის ადგილიდან ვერტფენით გადმოიყვანეს. დღესვე ამავე კლინიკასთან ჯარისკაცების მშობლები შეიკრიბნენ. ისინი მათი შვილების ადგილსამყოფელისა და ჯანმრთელობის შესახებ ინფორმაციას ითხოვდნენ. ხუდუშაურის კლინიკიდან ბოლო ცნობებს დავით ახვლედიანი მოგაწუდეს. დათო, პირველ რიგში როგორია დაჭრილი ჯარისკაცის ჯანმრთელობის მდგომარეობა? ნათია, მინდა გითხრა, რომ აქ ტერიტორიაზე, ხუდუშაურის კლინიკის მიმდებარე ტერიტორიაზე მოდის ხალხი. ჩვენ გვაქვს ინფორმაცია, რომ თვითონ მეხუთე სართულზე, სადაც თავდაცვის სამინისტროს წარმომადგენლებს აქვთ გადაკეტილი შესვლა ამ განყოფილებაში, სადაც იმყოფება დაჭრილი, იმყოფებიან მისი ახლობლები. გამოსული ინფორმაციით, დაჭრილის მდგომარეობა სტაბილურია. ეს არის სწორედ ის სპეცნაზელი, რომლის შესახებაც ჯანდაცვის მინისტრმა გააკეთა განცხადება. ეს სწორედ ის სპეცნაზელია, რომელსაც წვივის არეში ცეცხლსასროლი შემავალი ჭრილობა ჰქონდა მიღებული. მისი მდგომარეობა ამჟამად, როგორც ჩვენ ხელთ არსებული ინფორმაციით, სტაბილურია. აქ არის კიდე მეორე მომენტი. ტერიტორიაზე მოდიან ადამიანები, რომლებიც საკმაოდ აღელვებულები არიან. ისინი ეძებენ თავიანთ ახლობლებს მათი თქმით, მათი ახლობლები სწორედ სპეცნაზში მსახურობდნენ და მათ უნდათ უბრალოდ შეიტყონ ინფორმაცია, ხომ არ არიან ისინი დაღუპულთა ან დაჭრილთა შორის. ჩვენ შეგვიძლია ერთ-ერთი ესეთი ქალბატონის კომენტარი მოვისმინოთ. არიც ვიქნებ ცოცხალი იყოს იმის გაგებაგვინდა. ვინ არის დატყვა და ვარიც არაფერი არ ვიცი და არჩილ ჩოხელი. არჩილ ჩოხელი? რამდენი წლისაა?
ვიცი რომ ბიძაშვილია ჩემი 43-ამდეა მაგრამ რაღაცა საკუთარს არაფერი და აქ რა გითხეს ხალბატონ რა ვიცი არავინ არაფერი არ ვიცი აი ამ წუთებშიც საავადმყოფოს ტერიტორიაზე თქვენ კადრში ხედავთ ემერჯენსის სასწრაფო მანქანა შედის ჩვენ არ გვაქვს ზუსტი ინფორმაცია იმის შესახებ რომ ხდება თუ არა დაჭრილების გადაყვანა ჩვენ მინისტრისგან შევიტყეთ მხოლოდ ჯანდაცვის მინისტრისგან და დაუსვით კითხვა რომ სად იმყოფებიან სხვა დანარჩენი დაჭრილები ჩავეკითხეთ კიდეც რომ არიან თუ არა ისინი გადაყვანილი გორის სამხედრო ჰოსპიტალში თუმცა ჯანდაცვის მინისტრმა ამ კითხვას უბრალოდ პასუხს თავი არის და ჯერჯერობით ესეთი მდგომარეობა დანარჩენი თქვენ აქ კადრში ხედავთ რამდენიმე ჩვენი კოლეგა მუშაობენ ჟურნალისტები კიდევ და სიტუაცია შეიძლება შეფასდეს როგორც მშვიდი დიდი მადლობა ეს იყო პირდაპირ ჩართვა გუდუშაურის კლინიკიდან სადაც დღეს დაჭრილი ჯარისკაცი მიიყვანეს კითხვები რომლებიც მძევლებთან დაკავშირებით ჩდება რა ეჭვები აქვთ გატაცებულების მშობლებს და რა სწყვებიან ისინი ჟურნალისტებთან მოხდა გატაცება ან გატაცების ინსცენირება ამბობს ერთ-ერთი დაკარგულის მამა კითხვებს აჩენს ის ფაქტიც რომ თავდაპირველად გავრცელდა ცნობა სოფელ ლაფანყურში დაკარგული ხუთი ახალგაზრდის შესახებ თუმცა უკვე დღეს ეს რიცხვი სახელმწიფო მედიის ცნობით 10-მდე გაიზარდა უცნობია რატომ არ ეძებდნენ ამ დრომდე დანარჩენ დაკარგულ ადამიანებს მათი ახლობლები და სად იმყოფებიან ამჟამად ისინი გავრცელებულ ვიდეო მასალაში ახალგაზრდები მხოლოდ წერებიან ის რაღებული პირების შესახებ ყვებიან. ლაფანყურში ორდღიანი გაუჩინარების შემდეგ ნაპოვნი ახალგაზრდების სახლებში ჯერ კიდევ არ დაბრუნებულან. ადგილობრივები ყვებიან, რომ შეარაღებული პირები სოფლის განაპირას საქეიფოდ გასული ახალგაზრდების ძებნისას ნახეს. ის შესახებაც მესაზღვრეებს და პოლიციას შეატყობინეს. დევნის ოპერაციაც ამ შეტყობინების შემდეგ დაიწყო. აჟენ მოაბრუნდით შეწამოვიდით შევატყობინოთ ამათ ეს მესაზღვრეები. წავიდნენ. დიდი მანქანი თავის მანქანა ყავთ. და ზა ნახევარ საათში დარეკეს იქიდან რაციით რომ ყველაფერი იგზია. მერე მოვიდა ამის მერე სპეცნაზი მოვიდა იმ მანქანა მოვიდა ხუთი მანქანა და იმ საღამოდან დღემდე ეს გრძელდება მოდიან და მოდიან. შვილის ადგილსამყოფელი შესახებ წირი ინფორმაცია აქვს ერთ-ერთი ახალგაზრდის მამას. მან დღეს შეიტყო შინაგან საქმეთა სამინისტროს მიერ გავრცელებული ინფორმაცია რომ მისი შვილი მძევლად იყო აღვანილი. კარგად არის, არაფერი არ უთის, არც ეს ასნევაზნე 4-5 არიან კარგად. არაფერ ძრუნდნენ თავს, არაფერი პრობლემა მათ არ არის. რატომ გამოუშვეს აი რას გეუბნებია? რაღაცა დაგიწვის, შეგადაგზავნეს რაღაცა, დაგიწვის რაღაცა ისინი რაღაცა საწაფია. არა, ამას ვინ მოიფიქრება რა, ეს წარმოუდგენელი რაღაცა მოხდა ჩვენს ახალ კიდევ ერთი ახალგაზრდის ტატო ღაღოლიშვილის მამა კი აცხადებს, რომ არც გატაცება მომხდარა და არც გათავისუფლება. იმედა და ღაღოლიშვილის მომხდარში არაერთი გარემოება აეჭვებს. ვერსიას რომ ბიტონ გზაებნა და გამურიჩული. გამურიჩული მსგავსი არ შეიძლება მომხდარიყო. მომხდა გატაცება. ან გატაცების ინსცენირება. უფრო სავარაუდო მსგავსი. წასულები იყვნენ ბავშვები საზაფხულო ტანაცვლით. პროსტებით რო თქვათ და უკან დაბრუნდნენ ბატინკებით დღის მეორე ნახევარში შინაგან საქმეთა სამინისტრომ გაავრცელა ვიდეო მასალა რომელშიც უცხების ინფორმაციით ძევლობიდან გათავისუფლებული ორი ახალგაზრდა ტყვეობის ფაქტს იხსენებს შეხვდა რამდენიმე ადამიანი ავტომატით შეიარაღებული წვერებში და გითხრეს რომ ვიყავით მძევლები და უნდა წავსულიყავით მათთან ერთად მათთან ყოფნის დროს კაცრად გაგაფრთხილეს თუ გაქცევა შევეცდებოდით მოკლავდნენ. იყო 15 ადამიანზე მეტი. ჰქონდათ საკმაოდ ბევრი შეიარაღება. ავტომატები, სხვა იარაღები. შინაგან საქმეთა სამინისტროს ინფორმაციით, სახელმწიფო საზღვრის სიახლოვეს ახლაც მიმდინარეობს ანტიტერორისტული ოპერაცია. უწყებისვე განმარტებით 20 დივერსანტიდან 11 უკვე ლიკვიდირებულია. ქართველი ძალოვანების მხრიდან ოპერაციას 3 ადამიანი ემსხვერპლა. და კიდევ ერთი პირდაპირ ჩართვა ლოპოტის ხეობიდან ამჯერად გიორგი მანჯავიძე მოგვაწვდის ახალ ამბებს. გიორგი, თუ გაქვს ინფორმაცია, სად იმყოფებიან ამჟამად მძევლად აყვანილები და შემდეგ გათავისუფლებული ახალგაზრდები რას ეუბნებიან მშობლებს? ნათია, გათავისუფლებული მძევლები ამ დრომდე იმყოფებიან პოლიციის ერთ-ერთ განყოფილებაში, თუმცა თუ რომელ პოლიციის რომელ შენობაში იმყოფებიან ახალგაზრდები ამ დრომდე უცნობია.
დღეს დილით დაახლოებით 12 საათისთვის უპირისპირებულმა ჟურნალისტებთან განაცხადა, რომ სულ რამოდენიმე საათში ამ ადამიანებს გამოუშვებენ საკუთარ ოჯახებში დაკითხვისა და გარკვეული ფორმალობების შემდეგ. ამის შემდეგ ოჯახის წევრები იმყოფებოდნენ ამ ადამიანების სანახავად, თუმცა ამ დრომდე ბოლო ინფორმაციით არც ერთი გათავისუფლებული მძევალი საკუთარ ოჯახში არ დაბრუნებულა. ეს არის სულ ამ წუთისათვის, მეტი ინფორმაცია ჩვენ არ გვაქვს. სამსხვერპლო ძალიან რთულია ახლა აქ რაიმე სხვა ინფორმაციის მოპოვება. ჩვენი გამოშვების განმავლობაში, როგორც კი რაიმეს ახალს შევიტყობთ, ნებისმიერ სიახლეს ვესტებით, რომ უმალვე მოგაწოდოთ. გიორგი, რა ინფორმაცია გვაქვს ხომ არ შეწყდება დევნის ოპერაცია დაღამებასთან დაკავშირებით? გიორგი, გესმის ჩემ? სამწუხაროდ ჩართვის სიგნალი ხარვეზებით მოდიოდა და შეწყდა. პირდაპირი ჩართვა გიორგი მანჯავიძე საუბრობდა ლოპოტის ხეობიდან. როგორ დაიწყო სპეცოპერაცია კახეთში? წუხანდელი ღამის ქრონიკა გვიან ღამით სოფელ ლაფანყურის გავლით ლოპოტას ხეობაში სპეციალური დანიშნულების რასთან ერთად სამხედრო და სასწრაფო მანქანები შევიდნენ. ამის გამო სოფელში შემავალი გზა მოსახლეობისა და მედიის წარმომადგენლებისთვის გადაიკეტა. მთელი ღამის განმავლობაში ადგილზე იმყოფებოდა შინაგან საქმეთა მინისტრი ბაჩუ ახალაია. დილის 3-4 საათისთვის კი ხეობიდან უკვე სასწრაფო დახმარების მანქანები გამოდიოდნენ. გავრცელებული ინფორმაციით მათ დაჭრილები გადმოჰყავდათ. ათობით სპეცრაზმელი სამხედრო და სასწრაფო სამედიცინო დახმარების მანქანები სოფელ ლაფანყურის გავლით ლოპოტის ხეობაში ღამით შევიდნენ. გავრცელებული ინფორმაციით ჩინაგა საქმეთა სამინისტროს აღესტნის საზღვართან საქართველოს ტერიტორიაზე შემოსული შეერაღებული დაჯგუფების დევნის ოპერაციას ახორციელებდა. სოფელში შესასვლელი გზა საპატრულო პოლიციას თითქმის 2 საათის განმავლობაში გადაკეტილი ჰქონდა. სოფელში არ უშვებდნენ ადგილობრივებს და ჟურნალისტებს. ადგილზე იმყოფებოდა შინაგა საქმეთა მინისტრი ბაჩუ ახალაია. რა ხდება შიგნით სოფელში თუ იცით? არაფერი, ბიჭები იყვნენ დაკარგულები, დღეს დააბრუნეს ხუთივენი მაიყვანეს და სხვა არაფერი რა ვიცი, სხვა არაფერი. თქვენ თვით დაინახეს რომ მოიყვანეს? ჩემი თვალი ერთ-ერთი ჩემი სიძე იყო. ნახე ჩემი თვალით რომ მანქანაში იდრა ხუთივენს. კი. არაფერია ბიჭები. აი რა ხდება სოფელში? არაფერი, მშვიდობა. ანუ მანქანება აი არის პეცრაზმისა. რა ხდება ბატონო? მანქანები მაგვაიეთ გეცხონახეთ. რა ხდება რა? არაფერი, არაფერი. აბა რა მოგაქვს იქაი? სპეცოპერაციასთან დაკავშირებით გვიან ღამით საგანგებო თათბირი მოიწვია პრემიერ-მინისტრმა. ლაფანყურის მიმართულებით გზა მას შემდეგ გაიხსნა, რაც ჩინაგა საქმეთა მინისტრმა ხეობა დატოვა. ადგილობრივებს სპეცოპერაციის შესახებ ინფორმაცია არ აქვთ. გავიკეთე ამბავი რომ მოვიდა რომ მანქანები ადიან რომ გადმოვიდით, იმის მერე ნაწილი სასწრაფო მიდიოდა, ნაწილი სამხედროები მიდიოდა, ნაწილი პოლიცია მიდიოდა. ინფორმაცია გაქვთ რისთვის მიდიოდნენ თქვენ მოსახლეობას? აბა ის ბიჭები ხო გაიტაცეს და არ მოვიდნენ და ისინი რომ მოვიდნენ ვითომ სიწნარე იყო, მაგრამ იმის მერე რა მოხდა არაფერი არ ვიცი. მთელი ღამის განმავლობაში საჰაერო პატრულირებას რამდენიმე ვერტმფრენი ახორციელებდა. რა ინფორმაციას გვწოფს რაიონის ხელმძღვანელობა? არაფერს მე არ ვიყავი თელავში და მე მინდა გავიგო თქვენთან თუ რა მეცით რომ მითხრა. რა პასუხი უნდა გაქცეს? რა იცით? რა ინფორმაცია უნდა მქონდეს მე სოფლის რწმუნებულს? და გეკითხებით ხო? არ ვიცი რა მეცით და რა. სოფლის შემოსასვლელი იყო გადაკეტილი და სოფლის რწმუნებული უნდა იყოს საქმის ხურში. სოფლის რწმუნებული ჩემუკარგო არის ხალხთან რა, სადაც ხალხია ვარ იქ რა. ლოპოტის ხეობაში ამ დრომდე რჩებიან ძალოვანი სტრუქტურების წარმომადგენლები. ლაფანყურთან მიმდინარე სპეცოპერაციასთან დაკავშირებით ძალოვანი უწყებების 200-მდე წარმომადგენელი სოფელ ართანის ტყეშიც არის შეყვანილი. ინფორმაცია მეცხრე არის ადგილობრივმა მოსახლეობამ დაუდასტურა. ადგილობრივები აცხადებენ, რომ სოფლის მიმდებარე ტერიტორიაზე ამ ეტაპზე მხოლოდ ის ძალა რჩება, რომელიც დღეს დილით შეიყვანეს. დამატებითი ძალების მობილიზება ართანასთან დღის განმავლობაში აღარ მომხდარა. ართანა ლაფანყურიდან დაახლოებით 10 კილომეტრში მდებარეობს. ფერია შეშილა ქეულები არიან, პურაუში არიან, როგორც ძილას იყვნენ, ვაჯიშობენ, ეს არის სხვა არაფერია გაუკეთებელი. ეხლა არიან კაზარმაში, 200 არ არის მეტი, ავტომატების მეტი არაფერი არაა. უცნობია შეერაღებული პირების მიერ მძევლების აყვანის მოტივი. ოფიციალური ინფორმაციის სიმწირის გამო საზოგადოების ერთ ნაწილში მიმდინარე მოვლენების ინტერპრეტაცია ცხდება, თუმცა არის ბევრი კითხვა, რომელიც ლეგიტიმურია. ამ დრომდე არანაირი ოფიციალური ინფორმაცია არ გაკეთებულა იმაზე, თუ რა მიზანი აქვს საქართველოს ტერიტორიაზე გადმოსულ ჩრდილო კავკასიელ მებრძოლებს და რატომ იტაცებენ ხალხს. ან როგორ გადმოლახეს სახელმწიფო საზღვარი შეერაღებულმა პირებმა? ექსპერტები და ანალიტიკოსები ვერსიებზე საუბრობენ.
დღეს თავის სოციალურ საკუთარ გვერდზე კითხვები გამოაქვეყნა ადამიანის უფლებათა ცენტრის ხელმძღვანელმა უჩა ნანუაშვილმა ამ კითხვებზე და გაჩენილ ეჭვებზე ის თავად გვესაუბრება ახლა პირდაპირ ეთერში. ბატონო უჩა, საღამომშვიდობისა. საღამომშვიდობის. თქვენ დღეს მიმდინარე სპეცოპერაციასთან დაკავშირებით 25-მდე კითხვა დასვით. დრო ბევრი არ გვაქვს, ამიტომ მოკლედ იქნებ გვითხრათ, რა არის ის ძირითადი კითხვები, რომელიც შექმნილ სიტუაციაში ჩნდება. კითხვა მართლაც ძალიან ბევრია და სამწუხაროდ რაც მეტი ოფიციალური განცხადება მოისმინეთ, უფრო და უფრო მრავლდება ეს კითხვები. შეიძლება ითქვას, რომ ამჟამად უფრო მეტი კითხვა არის ვიდრე 25. ანუ ფაქტიურად მოსახლეობა კვლავ საინფორმაციო ვაკუუმში იმყოფება. რეალურად თავარი კითხვა რაც ისმის არის ის მოტივი, თქო, რა მოხდა სინამდვილეში. საზოგადოებას არ აქვს ინფორმაცია ფაქტიურად იკონელების შესახებ, რაც ხდება დღეს, რაც ხდებოდა წინადგმების განმავლობაში. და მეორე, უფრო მნიშვნელოვანი, რომ ვრცელდება ურთიერთ გამომრიცხვალი, ურთიერთ საწინააღმდეგო ინფორმაციები, რაც კიდევ უფრო მეტად უწყობს ხელს ჭორების გავრცელებას და ინფორმაციის ვაკუუმის შექმნას ქვეყანაში. აქ არის საუბარი იმაზე, რომ უბრალოდ ჩვენ არ ვიცით, როდის მოხდა ამ ადამიანების გადმოსვლა საქართველოში, როგორ მოახერხეს ამ ადამიანებმა გადმოკვეთა როგორც რუსი მესაზღვრეების მიერ კონტროლირებადი ტერიტორიის, ასევე ქართველი მესაზღვრეების მხრიდან კონტროლირებადი ტერიტორიის. მთელი საათების განმავლობაში არ იყო ცნობილი, რომ მიმდინარეობდა დევნა, მაგრამ არ იყო ცნობილი, ვისე მიმდინარეობდა კონკრეტულად ეს დევნა. ეს იყო უბრალოდ მოქალაქეები, საქართველოს მოქალაქეები, უცხოელები თუ ეს იყვნენ უცხოპლანეტელი. ამაზე არავის არ მიეწოდებოდა ინფორმაცია. მოსახლეობა იყო ფაქტიურად, ადგილობრივი მოსახლეობა იყო კვლავ საინფორმაციო ვაკუუმში და რეალურად ისინი იყვნენ მოკლებული ყოველგვარ ინფორმაციას. გარდა ამისა, რაც შემდეგ უკვე რომ ქრონოლოგიურად განვიხილოთ, რაც ხდებოდა ამ დროის განმავლობაში, ფაქტიურად მოხდა ის, რომ ურთიერთ გამომრიცხავ ინფორმაციები მოისმინეთ, როდესაც ადგილობრივი გამგებელი საუბრობს, რომ ეს მოქალაქეები, რომლებიც იყვნენ გადაცებულები, ხომ დაბრუნდნენ და ისინი არ ამშვიდობიანად და იყვნენ ალკოჰოლის ზემოქმედების ქვეშ. შემდგომ ისმეთ უკვე საპირისპირო ინფორმაციას. ხედავთ, რომ ეს ადამიანები ფაქტურად დღეს, მხოლოდ შუა დღის 2 საათამდე ფაქტურად იყვნენ, ეს უკვე საათების განმავლობაში იყვნენ ფაქტურად განთავისუფლებული და ისინი იმყოფებოდნენ მთელი დღის განმავლობაში დაკითხვაზე. ოჯახის წევრებს არ ქონათ შესაძლებლობა, რომ მათთვის მათთან შეხვედრის და გასაუბრების შესაძლებლობა. ასევე მთელი დღის განმავლობაში ვრცელდებოდა ძალიან ბევრი ურთიერთ საწინააღმდეგო ინფორმაცია. წარმოუდგენელია, როდესაც მოქალაქეები, ხო თუ ესენი არიან მართლაც დივერსანტები, ისინი პირველ რიგში უნდა ითხოვდნენ, რა თქმა უნდა, და ყადამ და დაყარონ იარაღი, როგორც ეს ხდებოდა თუნდაც 90-იანი წლების ბოლოს, როდესაც ათეულობით კივე ჩეჩენი ტოლმილი გადმოდიოდა საქართველოში. მათ შორის იყო ბევრი შეიარაღებული, მაგრამ ისინი იარაღს ყრიდნენ და საქართველოს თავაზობდნენ და სთხოვდნენ დახმარებას, სთხოვდნენ თავშესაფარს. რა მოხდა ამ შემთხვევაში? ამ მოქალაქეთან დაკავშირებით ფაქტიურად ეს უცნობია საზოგადოებისთვის. გარდა ამისა, ძალიან მნიშვნელოვანია, რომ როგორ ფიქრობ, თუ ლიკვიდირებულები არიან დაჯგუფების წევრები, ამ დრომდე რატომ არ ხდება იდენტიფიცირება, რომელიმე მათგანისმა ეს საზოგადოების შექმნილ ეჭვებს გაფანტავდა? ეს რა არის, ეჭვები უფრო და უფრო მეტია ახლა და უფრო და უფრო გაიზრდება მანამდე, სანამ არ ჩატარდება დამოუკიდებელი გამოძიება. და სწორედ ამას მოითხოვს საზოგადოება, ამას მოითხოვთ ჩვენ, რომ შეიქმნას დამოუკიდებელი საზოგადოებრივი კომისია, რომელიც ამ ეჭვებს გაფანტავს. როდესაც 11 ადამიანი ოფიციალური მონაცემებით კვდება, შეიძლება ითქვას, რომ იქ რეალურად გაცილებით მეტი უნდა იყოს დაჭრილი. ეს არის ყველა შეერაგებულ კონფლიქტში, ყველა სპეციალური ოპერაციის დროს, როდესაც რამდენიმეჯერ მეტი ადამიანი არის დაჭრილი. ამ შემთხვევაში არ არის საუბარი დაჭრილებზე, აქ არის საუბარი მხოლოდ 11 გარდაცვლილზე. ეს ნიშნავს, რომ გაცილებით მეტი ადამიანი არის დაჭრილი, ან მეორე, უბრალოდ ამ 11-დან რამდენიმე ადამიანი მაინც იყო დაჭრილი და შემდგომ ფაქტურად მოხდა მათი ლიკვიდაცია. ასევე გარდა ამისა, ქართული მხრიდან და სამართლმცავის მხრიდან არიან ასევე რამდენიმე ადამიანი გარდაცვლილი. რა თქმა უნდა, ეს არის ძალიან სამწუხარო, როდესაც ნებისმიერი მოქალაქე და ამ შემთხვევაში სამართლდამცავი ასე უაზროდ ეწირება და ეს სპეცოპერაცია, რა თქმა უნდა, ჩდება ლეგიტიმური კითხვები, რამდენად სწორად იყო და რამდენად კარგად იყო და პროფესიულ დონეზე მომზადებული ეს სპეცოპერაცია. ბატონო, დიდი მადლობა, კიდევ ერთი კითხვა, ძალიან მოკლედ, შეიძლება დრო არ აგვაქვს ბევრი. იმ შემთხვევაში თუ ჩილო-კავკასიელი მებრძოლები გადმოსულები არიან საქართველოს ტერიტორიაზე, რა უნდა იყოს მათი მოტივაცია, ან რა მიზეზით უნდა აეყვანათ ძევლები, რა შეიძლება მოეთხოვათ მათ? სწორედ ამიტომ არის ჩვენთვის ეს კითხვა კვლავ სერიოზულ კითხვად რჩება. არანაირი მოტივი არ იკითხება. როდესაც საუბარია იმაზე, რომ ისინი გადმოდიან საქართველოს ტერიტორიაზე, მათი მიზანი არის, რომ მათ მიიღონ რაღაც დახმარება, მათ მიიღონ თავშესაფარი ამ ქვეყნის ტერიტორიაზე. შესაბამისად, მათ მხრიდან ესეთი ძალადობრივი საქციელი, რა თქმა უნდა, არის გაუგებარი და ეს კიდევ უფრო მეტ კითხვის ნიშნებს აჩენს. მაგრამ მთავარი არის ჩემთვის ის, რომ არ არის ცნობილი, როდის მოხდა ამ მოქალაქეების მხრიდან საზღვრის გადაკვეთა. არც არავინ ცდილობს ამაზე გასცეს პასუხი. ესენი იმყოფებოდნენ დიდი ხნის განმავლობაში საქართველოში, თუ სწორედ ამ დღეებში მოხდა მათი მხრიდან ამ საზღვრის გადაკვეთა.
ეს კითხები კვლავ კვლავინდებურად არის ფაქტიურად გაუცემელი და ფაქტიურად ეს კითხები კვლავ დღისეს რიგში დგას. დიდი მადლობა შესაძლოა სპეცოპერაციის გასასრულის შემდეგ ამ კითხვის პასუხი გაეცეს. მადლობ ადამიანის უფლებათა ცენტრის ხელმძღვანელი უჩან ანუაშვილი პასუხობდა მეცხრე არხის კითხვებს. როგორც უკვე გითხარით, ამდრომდე არანაირი ოფიციალური ინფორმაცია არ გაკეთებულა იმაზე, თუ რა მიზანი აქვს საქართველოს ტერიტორიაზე გადმოსულ ჩრდილო კავკასიელ მებრძოლებს და რატომ იტაცებენ ხალხს. ექსპერტები და ანალიტიკოსები საუბრობენ ვერსიებზე. სიტუაცია დაღესტანში ძალიან ძლივია ამ პროვოკაციის გარეშეც. მიმართულება პროვოკაციისა გასაგრილია, გათვლილია მრავალწლიან გამოცდილებაზე, როგორც ქართული, ისე რუსული მხარისა. და ახლა მთავარია სამუდამოდ არ გადავიკიდოთ დაღესტანელები, ჩვენი მეგობარიერი, რომელსაც, როგორც თავად აღწყდებენ, არაფერი აქვს საერთო იმ პროცესთან, რაც მიმდინარეობს ახლა კავკასიონის მისადგომებთან. საზღვისპირა რეგიონები, პირველ როგორც სახელმწიფო, ისე პირებითი საზღვისპირა რეგიონები არის განსაკუთრებულად საფრთხილო თემა, იმიტომ რომ რუსების მხრიდან უამრავი ჯარი დგას. უამრავი. როგორც აფხაზეთში, ისე სამხრეთ ოსეთში, ისე საზღვარზე სუვოროვთან ახლა. შატლში მაგალითად პირდაპირ არის ხადგას გრადები საქართველოს მხარესკენ, ისე იგი იღურება, მაგრამ ეს როგორც რუსული სამხედრო, ასე იგი სამხედრო პოლიტიკური ხელმძღვანელობა აქვს, ეს არის აი ამ კავკასიური სწავლების კონტექსტში. მოკლედ ძალიან რთულია, ესე იგი იმდენად ბულუსით არის ყველაფერი მომოწული, ჯერჯერობით თქმა რამის არ შემიძლია, ერთადერთი რა შემიძლია თქვა, ძალიან ფრთხილად უნდა ვიყოთ იმისთვის, რომ არ მოხდეს რამე პროვოკაცია. მე ნაკლებად გონია, რომ მათ მძევლად აიყვანეს, ეს ნაკლებად იყო მძევლად აყვანა. მათ სავარაუდოდ ჩაეშალათ ის, რომ უმალ, ასე ვთქვათ, ფარულად ემოძრავას და ვინაიდან ამ ახალგაზრდებმა დაინახეს ცხადია, ეს გახდებოდა ცნობილი ადგილობრივი ხელისუფლებისთვის, ამ პოლიციისთვის და ამიტომ მათ ეს ჯგუფით თან წაიყვანეს იმისათვის, რომ ინფორმაცია დროულად არ ჩასულიყო. ამ წუთებში კახეთში შექმნილ სიტუაციასთან დაკავშირებით განცხადება გააკეთა პრეზიდენტმა. მიხეილ სააკაშვილი ყვარელიდან საუბრობს, ჩვენ გთავაზობთ მის განცხადებას. იმ მონაცემით, რომელიც ჩვენ მივიღეთ უპილოტო თვითფინაების მიერ წარმოებული დაზვერვის და სხვა მონაცემების შედეგად ადგილზე შეარაღებული რაზმის წევრთა აბსოლუტური უმეტესობა განადგურებულია, რაც შეეხება ამ ხალხს, ვინც პასუხი უნდა აგოს და ვინც ჩაიდინა ჩვენი სპეცრაზმელების კვლელობა. ისინი, მათი მოქმედებები ყველა მეთოდის გამოყენებით საქართველოში ბოლომდე იქნება აღკვეთილი და ჩვენ ყველა ზომას მივიღებთ იმისათვის, რომ არასდროს ასეთი რამე საქართველოში მომავალში ვინმე მარცხადოს. მე ფიქრობ, ეს იქნება ძალიან კარგი გაკვეთილი საქართველოში შემდგომ რამეს მსგავსის განხორციელების ნებისმიერ სრულთათვის. ურთიერთ გამომრიცხავი ინფორმაციებს არცელებენ რუსული საინფორმაციო სააგენტოები. სააგენტო რია ნოვოსტის ცნობით, რუსეთის ფედერალური სასაზღვრო სამსახურის პრესსამსახური არადასტურებს საქართველოს ტერიტორიაზე დაღესტნიდან შეარაღებული ბანდფორმირებების წევრთა შეღწევის ფაქტს. ფედერალური უწყება ქართული მხარის მიერ გავრცელებულ ინფორმაციას პროვოკაციას უწოდებს, რომელსაც მათივე თქმით რეალური საფუძველი არ გააჩნია, თუმცა აბსოლუტურად განსხვავებული ინფორმაცია გავრცელა კიდევ ერთმა რუსულმა სააგენტომ დაღესტნის ძალოვანი უწყების წარმომადგენლის თქმით. დაღესტნიდან საქართველოს ტერიტორიაზე გადასული შეარაღებული ჯგუფი ცუნტინის ბანდიტური დაჯგუფების წევრები არიან და ისინი დაღესტნის სამართალდამცავ ორგანოებს ემალებიან. იმ შემთხვევაში, თუ ისინი უკან დაბრუნება შეეცდებიან, ჩვენ მათ სათანადოდ დავხვდებით, აცხადებენ დაღესტნის ძალოვან უწყებაში. პარალელურად დაღესტანში ვითარება უკიდურესად დაძაბულია, თუმცა ის რაიონები, სადაც ბოლო რამდენიმე დღეში სიტუაცია გამწვავდა საქართველოს საზღვრიდან, საკმაოდ დაშორებულია. რამდენიმე ინტერნეტ გამოცემა რესპუბლიკაში რუსეთის შეარაღებული ძალების კონცენტრაციის შესახებ უწყება, კონკრეტულად კი ბოთლიხის რაიონში. ასევე ვრცელდება ცნობები რუსული ჯარების მიერ ტყის მასივების ბლოკირებისა და ამბოხებულების წინააღმდეგ საჰაერო იერიშების მომზადების თაობაზე. ადგილობრივები კი აცხადებენ, რომ ეს სამზადისი მიმართულია მოჯაჰედების სამთო ბაზების ზამთრის დადგომამდე გასანადგურებლად.
დაღესტანში სროლები არ წყდება მომლოცველად გადასულმა შაჰიდმა ქალმა ბუიანის რაიონში 74 წლის საიდა ცაევის სახლში თავი აიფეთქა. სასულიერო პირთან ერთად მისი 6 მიმდევარია დაღუპული. საიდა ცაევი ცნობილი იყო როგორც აგრესიული ისლამის აქტიური მოწინააღმდეგე. ქართველი მკვლევარები დაღესტანში არსებული მდგომარეობის უკიდურესობამდე გამწვავებას არ გამორიცხავენ. შედეგი შეიძლება დადგეს ის, რომ ამ უხტმა გამოიწვიოს დაღესტნურ უხტმა გამოიწვიოს თლიად ჩრდილოკავკასიის აღმოსავლეთ ნაწილის აფეთქება. საგანგებო განცხადება გააკეთა დაღესტნის პრეზიდენტმა მაგომედ სალამ მაგომედოვმაც. მისი თქმით დამნაშავეების სასწრაფოდ უნდა აღმოაჩინონ და გაანადგურონ. Те, кто её направил это. Винц эскали им сахში გააგზავნა და ორგანიზება მოახდინა, ისინი უნდა ვიპოვოთ და გავანადგუროთ. ისტორიკოსი გია ანჩაბაძე ფიქრობს, რომ ჩრდილოკავკასიაში და განსაკუთრებით დაღესტანში ვითარება კიდევ უფრო დაიძაბება. რუსეთმა სპეცოპერაციის ჩატარება დაიწყო მთაში. პერიოდულად ასეთი სპეცოპერაციები გრძელდებოდა. საბჭოთა კავშირის დროს ამას ერქვა საჯარისო ჩეკისტური სპეცოპერაციები. ეს როდესაც აი ჩრდილოკავკასიაში იყო 40-იან 50-იან წლებში პარტიზანული მოძრაობა მაშინ. Ну, დღესაც დაახლოებით ასეთივე მოქმედებები არის. სასულიერო პირის მკვლელობის გარდა დაღესტანში საკონტრაქტო სამსახურზე მყოფმა ალიევმა სობრის 8 ჯარისკაცი დაცხრილა. თავდასხმა მოხდა ერთ-ერთ სამხედრო ობიექტზე, რომლის დროსაც ერთი ჯარისკაცი დაიღუპა, ხუთი კი დაიჭრა. შედევად ის მასივიდან მოხდა. სროლის შედეგად 18 სამხედრო მოსამსახურე დაიღუპა. ეს ვარ მთავარი ამბები რამდენიმე წუთში რეკლამის შემდეგ. ნაციონალური მოძრაობის ბიზნესმენი შემსწირველები, რა თანხებს ურიცხავენ მსხვილი კომპანიების ხელმძღვანელები მართალ პარტიას. ის ეკუთვნის მეტი სარგებელი ხალხს, საერთაშორისო ორგანიზაცია მართალ პარტიასა და მთავრობას ქმედებისა და საარჩევნო კამპანიის გამიჯვნისკენ მოუწოდებს. როდესაც ჩვენ საუბრობთ იმაზე, რომ არის თუ არა ზღვარი საქართველოსში მთავრობასა და მართალ პარტიას შორის, ეს არის ძალიან კარგი მაგალითი იმისა, რომ ფაქტობრივად ამ შემთხვევაში ზღვარი არ არსებობს. მხოლოდ ის, რომ სახელი დაემთხვა, უკვე აღარ არის მთავარი და პრინციპული. მთავარი და პრინციპული ის არის, რომ ეს ზღვარი მოშლილია, აბსოლუტურად შერწყმულია ერთმანეთთან. კონ უყურებთ მე-9:00 საათზე ჩვენ მოსმენა ასევე შეგიძლიათ რადიო უცნობზე FM 98 ნაციონალური მოძრაობის შემწირვალთა სია ყოფილ მაღალჩინოსნებთან და დეპუტატებთან ერთად მართველი პარტიის ბიუჯეტზე მსხვილი ბიზნეს კომპანიის დამფუძნებლები და დირექტორები ზრუნავენ. კომპანია ვისოლის ხუთმა ხელმძღვანელმა პირმა ნაციონალურ მოძრაობას აგვისტოს თვეში ჯამში 260,000 ლარი შეწირა. ვითიბი ბანკისა და საქართველოს ბანკის დირექტორებისა და სამთვალყურეო საბჭოს წევრების შენატანი მართველი პარტიის სალაროში კი ჯამში 240,000-ია. ჩამონათვალშია ფარმაცევტული კომპანიების ხელმძღვანელი პირები და დავით ბეჟუაშვილის მფლობელობაში არსებული საქართველოს ინდუსტრიული ჯგუფის დირექტორების შენატანები. ნახეთ, ვინ რამდენი გადარიცხა წინა საარჩევნო მართველი გუნდის ყულაბაში. კომპანია ვისოლის ხუთმა ხელმძღვანელმა პირმა მართლ პარტიას წინასაარჩევნო ჯამში 260,000 ლარი შესწირა. კომპანიის დამფუძნებლებმა ძმებმა ფხაკაძეებმა, ვისოლ სამტრედიის დირექტორმა ვახტანგ ედილაშვილმა და ვისოლ პეტროლიუმ ჯორჯიას გენერალურმა დირექტორმა ნუგზარ აბრამიშვილმა 60,000 ლარი. გენერალურმა დირექტორმა ვასილ ხორავამ კი ნაციონალური მოძრაობის ანგარიშზე 20,000 ლარი გადარიცხა. ცდელობის მიუხედავად ვერცერთთან დაკავშირება ვერ მოხერხდა. კომპანია ვისოლის პიარის რუსუდან კბილაშვილი შულის განცხადებით კომპანიის არც ერთი ხელმძღვანელი საქართველოში არ იმყოფება. ბატონი სოსო და ბატონი ლევანი ვიცი რომ საქართველოში არ იმყოფებიან. ბატონი ვასიკოს არის ქალაქში. მართლ გუნდთან ვალში არც საბანკო სექტორის წარმომადგენლები დარჩენილან. VTB ბანკის გენერალურმა დირექტორმა არჩილ კონცელიძემ ნაციონალურ მოძრაობას 60,000 ლარი შესწირა. ასევე 60,000 ლარი გაიღო ამავე ბანკის სამეთვალყურეო საბჭოს თავმჯდომარის მოადგილე გრიგოლ ომიძემაც. VTB ბანკის ხელმძღვანელ პირებს არც საქართველოს ბანკის ხელმძღვანელობა ჩამორჩენია. საქართველოს ბანკის დირექტორთა საბჭოს წევრმა ვასილ რევიშვილმა და სამეთვალყურეო საბჭოს წევრმა ავთანდილ ნამიჩეიშვილმა ნაცმოძრაობას 60,000 ცილარი გადაურიცხეს. თუ ეს სამბოლი ტირებიან ბანკსთან ამას კავშირი არ აქვს, ამიტომ ეს შეიძლება კომპეტენცია სამწდება. რეგულატორს მაგარი ბანკს არ ეჭება შეფერხება, რომ დაკნაკებას გვეხება ჩვენ და ალბათ თავის პირადი გადარიცხვა მე არ წარმოგენა არ მაქვს. მართველი გუნდისთვის შეწირულობები არ დანანებიათ არც ფარმაცევტული კომპანიის ხელმძღვანელ პირებს. კომპანია GPC-ის დირექტორმა დავით კილაძემ 30,000 ლარი, კომპანია ავერსი რაციონალის აღმასრულებელმა მალხაზ კურტანიძემ 50,000, კომპანია PSP-ს დამფუძნებელმა ვაჟა ოქრიაშვილმა 60,000 ლარი. კომპანია PSP-ს PR მენეჯერმა ნათია ხაბელიშვილმა დაადასტურა, რომ ვაჟა ოქრიაშვილმა 60,000 ლარი ნაციონალურ მოძრაობას მართლაც შეწირა.
გადაიხოჩი მიწერა დაგიდასურა ანუ კი ნამდვილად გადავიდა ინტერვიუს შეჭაზე ფიზიკურად ისრო არის. ჯამში 107500 ლარი გადარიცხა ნაციონალურ მოძრაობაში საქართველოს ინდუსტრიული ჯგუფისა და საერთაშორისო ენერგეტიკული კორპორაციის ხელმძღვანელმა პირებმა. აღსანიშნავია, რომ ორივე კომპანია ძმებ ბეჟუაშვილებს უკავშირდება. კერძოდ დავით ბეჟუაშვილი აღნიშნული კომპანიის მფლობელია. თანხა კომპანიის ხელმძღვანელმა პირებმა ზალ სადუნიშვილმა, ნათელა თურმავამ, ემზარ ჩაჩხიანმა და ნუგზარ უსუფაშვილმა გადარიცხეს. კომპანიაში ჩვენ სატელეფონო ზარს არ უპასუხეს. ნაციონალურ მოძრაობას 50000 ლარი გადაურიცხა გიორგი ყავლაშვილმა, რომელმაც სულ ცოტა ხნის წინ სახელმწიფოს მიერ აუქციონზე გატანილი კომპანია ბურჯი შეიძინა. ლევან ხაკაძე 60000 ლარი, სოსო ხაკაძე 60000 ლარი, ვასილ ხორევა 20000 ლარი, გოჩა დარჩიაშვილი 60000 ლარი, ნათელა თურმავა 35000 ლარი, ზალ სადონიშვილი 60000 ლარი, ვასილ რევიშვილი 60000 ლარი, ავთანდილ ნამიჩეიშვილი 60000 ლარი. არჩილ კონცელიძე 60000 ლარი. ბიზნესიც და მეწარმეებიც, როგორც გითხარით, ინდივიდუალურად იღებენ გადაწყვეტილებას და სამომავლოდ ყველა ფიქრობს, რომ ალბათ იმ პარტიას დაუჭიროს ხარ, რომელიც უკეთეს ბიზნესს გარემოს შეუქმნის. ეკონომიკის ექსპერტი რევა საყევარიშვილი აცხადებს, რომ მართლ გუნდს ფული სწორედ იმ კომპანიებმა გადაურიცხეს, რომლებიც სახელმწიფოს მიერ გამოცხადებულ ტენდერებში ყველაზე ხშირად იმარჯვებენ და სახელმწიფოსთან ვალშიც არიან. ახლა თავისთავად როდესაც ხედავთ, რომ შემოწირულობები ხორციელდება მხოლოდ ერთი პოლიტიკური სუბიექტის სასარგებლოდ, რომელიც არის იმავდროულად მართველი პარტია, რასაკურველია ყოველთვის არსებობს ეჭვი, რომ პოლიტიკური სურათი აქ დეფორმირებულია. მათ პირდაპირ ის ხორციელი დაინტერესება გააჩნიათ იმაში, რომ შეუნარჩუნდეთ მართველ პარტიასთან კარგი ურთიერთობა. პოლიტიკური გაერთიანებების შესახებ კანონში ცვლილებების შეტანის შემდეგ კომპანიის სახელით შეწირულობების გაღება აიკრძალა. აკრძალვამდე კომპანიის სახელით მაქსიმალური შესაწირი თანხა 100000 ლარი იყო. ცვლილებების შემდეგ კი ბიზნეს კომპანიების მფლობელებისგან გადარიცხული თანხა ორჯერ მეტია. ლიბერტი ბანკის მიერ ამანსადაღებულ პენსიებზე საკომისიო მომსახურების თანხის ათასობით პენსიონერებისთვის დაბრუნების ფაქტს არასამთავრობო სექტორი აფასებს. საზოგადოებრივი გაერთიანებები უკვე ეჭობენ, რომ შესაძლო ადგილი ჰქონდეს მართველი პარტიის სასარგებლო დამომრჩევლის მოსყიდვას. თავად ბანკი ფინანსური ოპერაციების პოლიტიკასთან კავშირს კატეგორიულად უარყოფს და განმარტავს, რომ გადაწყვეტილება მხოლოდ საპენსიო მომსახურების პროგრამის მოსაპოვებლად გააქტიურებული კონკურენტების საპასუხოდ მიიღეს. 800000 პენსიონერის მომსახურებისთვის სახელმწიფოსგან პრემიის სახით ლიბერტი ბანკი ყოველწლიურად 1,150,000 ლარს იღებს. პრემიის მიღმა სარგებელი მას ავანსად გაცემული 5-მაგი ოდენობის პენსიიდან ყოველთვიური 3%-იანი საკომისიო მოსაკრებელითაც აქვს. მოგების ოდენობას ბანკი არ ამხელს, თუმცა კონკურენტულ გარემოში პოზიციების გასამყარებლად შემოსავლის ნაწილი მან ისევ პენსიონერებს დაუბრუნა. ბანკის მიერ გადახდილი საპროცენტო განაკვეთების უკან დაბრუნება სესხებელზე საერთოდ უცნაური არაადეკვატური საქციელი არის და ის იქნება გაუგებარი მანამ სანამ ვერ ჩავეძიებით მის მიზეზებში. ყოველ შემთხვევაში ეს ფაქტი არანაირად მე ჩემის აზრით არანაირად არ უნდა იყოს დაკავშირებული კონკურენციის გაძლიერებასთან საბანკო სექტორში. გაუგებრობაში ჩაძიება არასამთავრობო ორგანიზაციამ სცადა. საერთაშორისო გამჭვირვალობაში ბანკის მიერ სახელმწიფო სახსრებით მიღებული მოგების წინასაარჩევნოდ მოქალაქეებზე შერჩევით გადანაწილებას სათანადო ქმედებად არ აღიქვამენ. გამოკითხვები თუ ჩატარდება, ანუ ადამიანებს თუ გავესაუბრები და მათი უმრავლესობა ამბობს, რომ ეს მათ მიერ შეიძლება როგორც სახელმწიფო საჩუქარი, რა თქმა უნდა, ერთმნიშვნელოვნად შეგვიძლია თქვა, რომ ეს არის სახელმწიფო სახსრების საარჩევნო მიზნით გამოყენება და ერთი პარტიის ასე ვთქვათ პოლიტიკური დივიდენდებისთვის მომსახურება. ლიბერტი ბანკში განმარტავენ, რომ გაცემულ ავანსებზე საკომისიო გადასახადები პენსიონერებს სელექციის ნიშნით დაუბრუნეს. მთავარი კრიტერიუმი კი საპენსიო სესხებზე მოქალაქეების მოთხოვნის აქტიურობა იყო. ამ კატეგორიის კლიენტების რაოდენობა კომერციული საიდუმლოების საბაბით არ სახელდება. პენსიონერთა უმრავლესობა ნამდვილად არ სარგებლობს საპენსიო ავანსებით, ბევრად უფრო ნაკლები არის. ამავე დროს, ამ ნაკლებშიც, რა თქმა უნდა, რაღაც გარკვეულმა პროცენტმა დაუკორექტირა და ეს თანხა. საბანკო ექსპერტები პენსიებით კომერციულად მომგებიან ოპერაციებს დაუშვებლად მიიჩნევენ. ანალიტიკოსები ფიქრობენ, რომ ლიბერტი ბანკის მიერ სახელმწიფო თანხით მანიპულირება ეროვნული ბანკის განუკითხავი პოლიტიკის შედეგია. მართლი პარტიის პროგრამა საქართველოს მთავრობა აპიარებს, ამის შესახებ საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოში საუბრობენ. ორგანიზაცია მოუწოდებს მთავრობას და ნაციონალურ მოძრაობას ყველა ღონე იხმაროს, რათა ამომრჩეველმა მთავრობის ქმედებების და პარტიის კამპანიის მკაფიოდ გამიჯვნა შეძლოს.
როდესაც ჩვენ საუბრობთ იმაზე, რომ არის თუ არა ზღვარი საქართველოსში მთავრობასა და მართლ პარტიას შორის, ეს არის ძალიან კარგი მაგალითი იმისა, რომ ფაქტობრივად ამ შემთხვევაში ზღვარი არ არსებობს. საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს დღეს სპეციალური განცხადება გააავრცელა, რომელშიც ნაციონალურ მოძრაობასა და საქართველოს მთავრობას მთავრობის ქმედებებისა და პარტიული კამპანიის გამიჯნისკენ მოუწოდებს. საუბარია სლოგანზე „მეტი სარგებელი ხალხს“, რომელიც ერთი მხრივ ბიუჯეტიდან დაფინანსებული სამთავრობო პროგრამის სახელწოდებაა, ხოლო მეორე მხრივ ნაციონალური მოძრაობის საარჩევნო სლოგანი. თუ კი ჩვენ ვიფიქრებთ იმაზე, რომ ყველა იმ პიარ აქციის მომზადებაში და იგივე კლიპის მომზადებაში, რომელიც რეკლამას ახდენს მთავრობის პროგრამის, ამაში ადმინისტრაციული რესურსი არის ჩართული, მაგ შემთხვევაში შესაძლებელი ასევე ადმინისტრაციული რესურსის ბოროტად გამოყენებაზეც ვისაუბროთ. ჩვენ გვახსოვს ახლა, რომ საბჭოთა კავშირის დროს კომუნისტური პარტია და სახელმწიფო გამიჯნული არ იყო. და არა მარტო სამთავრობო პროგრამა და ნაციონალური მოძრაობის საარჩევნო სახელწოდება არის ერთი და იგივე. შეხედეთ მათ სიმბოლიკას. როგორც თავისუფალი საქართველოს ლიდერი ამბობს, უფრო მნიშვნელოვან პრობლემებს დღეს მისი პარტია სხვაგან ხედავს. ეს პრობლემები არის დღეს მთავარი, რომ თანამედროვე მხედრიონი, ეს ზონდერბრიგადები იქნეს აღკვეთილი, რომ მედიაში იქნეს პარიტეტი მიღწეული, რომ ამორჩეულთა სიაში იქნეს მეტი გამჭვირვალობა შეტანილი. ჯანდაბას ახლა ეს სულელური სლოგანი „მეტი სარგებელი ხალხს“ უნდა გამოიყენონ. ეს არის ჩემთვის გაფორმება, გაფორმალურება იმისი, რაც რეალურად ყოველდღიურად ხდება და ესე უფრო გამჭვირვალეთ. კოალიცია ქართული ოცნების წევრი თინა ხიდაშელი მიიჩნევს, რომ პარტიის სლოგანისა და სამთავრობო პროგრამის სახელწოდების დამთხოვა საბოლოო ჯამში უკეთესიცაა. მხოლოდ ის, რომ სახელი დაემთხვა, უკვე აღარ არის მთავარი და პრინციპული. მთავარი და პრინციპული ის არის, რომ ეს ზღვარი მოშლილია, აბსოლუტურად შერწყმულია ერთმანეთთან და ჩვენი საკუთარი გადახდილი ფულით, ბიუჯეტში ჩვენს მიერ გადახდილი თანხებით, ჩვენვე გვებრძვის ერთი კონკრეტული პოლიტიკური პარტია. ჯერჯერობით უცნობია მართველი პარტიის დამოკიდებულება საარჩევნო სლოგანისა და სამთავრობო პროგრამის ერთი და იგივე სახელწოდების მიმართ. ერთიანმა ნაციონალურმა მოძრაობამ დღეს ამ საკითხზე კომენტარი არ გააკეთა. არჩევნებამდე 33 დღე დარჩა, თუმცა საარჩევნო სიების სიზუსტე კვლავ კითხვის ნიშნის ქვეშ დგას. მეტრომშენის დასახლებაში 5-სართულიან საცხოვრებელ კორპუსზე 90-ზე მეტი მიწერილი ამომრჩეველია. ამავე დასახლებაში აღმოჩენილია მისამართები, სადაც რამდენიმე ათეული მკვდარისულია ჩაწერილი. მოახერხებენ თუ არა საარჩევნო სიების დაზუსტებას დაზუსტების კომისია და ალტერნატიული პირდაპირი კარდაკარი ერთიან სიაზე შეთანხმებას, რატომ ვერ მოხდა ამ დრომდე ორი სხვადასხვა მონაცემების ერთმანეთთან შედარება. ისნის რაიონში მეტრომშენის დასახლება ერთ-ერთია იმუბნებს შორის, სადაც ყველაზე მეტი ამომრჩეველია მიწერილი. ალტერნატიული კარდაკარის პირველადი სიებით მეტრომშენში 400-ზე მეტი მიწერილი ამომრჩეველია. ჩვენ შევეცადეთ გაგვერკვია, ცხოვრობენ თუ არა სიებში მოხვედრილი პირები მითითებულ მისამართებზე. გია კვინტრაძე აქ ცხოვრობს. ისნის მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატი ნუკრი ქანთარია აღნიშნავს, რომ საარჩევნო სიების პირველად მონაცემებში ჯერ კიდევ ბევრი უზუსტობაა. ზოგი არის გარდაცვლილი და ჩახედავ გარდაცვლილს, აღმოჩენილია არის 30 წელში გარდაცვლილი, ესე იგი რამდენი არჩევნებში მიიღო ამ გარდაცვლილმა მონაწილეობა, ხო? დარღვევებზე საუბრობს ალტერნატიული კარდაკარის კოორდინატორი. მისი თქმით, ერთ ფინაზე ხშირად რამდენიმე მკვდარის სული და მიწერილი ამომრჩეველია. ძალიან ბევრია დარღვევები, იყო მიწერილები, მკვდრებიც არიან მიწერილები დაჟე. ერთ-ერთ ოჯახში იყო 800 მიწერილი. საარჩევნო სიების დაზუსტების კომისიის ხელმძღვანელი მამუკა კაციტაძე სატელეფონო საუბარში აცხადებს, რომ ალტერნატიული კარდაკარის მონაცემები მათ უკვე მიიღეს, თუმცა ამ დროისათვის შედეგებზე საუბარი ნაადრევია. სავარაუდოდ ამ კვირის ბოლოსთვის დამთავრდება 20 აგვისტოს ქართული ოცნების მიერ გამოცემული განცხადებების ანალიზი სრულად. მე არ ვიცი ახლა მათ მეტრომშენია თუ რა მისამართი, მათ ბევრი მისამართია. დაახლოებით ჩვენ რეგიონები მოვჭირთულიანად ახლა მიდის თბილისის დამუშავება, რომელიც ორ დღეში დამთავრდება. ოპოზიციის წარმომადგენლები იმედოვნებენ, რომ სიების დაზუსტება 15 სექტემბრამდე მოხერხდება. წინააღმდეგ შემთხვევაში დაუზუსტებელი სიები არჩევნების გაყალბების წინაპირობა იქნება. ქონდა ყურებთ მე9:09 საათზე ნათია ლაზაშვილთან ერთად მოკლე დღის მთავარი და მნიშვნელოვანი ამბები მე კიდევ ერთხელ შეგახსენებთ.
Komarova Sagamos Krasatis, Lopotis Hobashi, Dagas, Nisazus, Mimartula, Vidamat, Evitizalevish, Altsop, Lapan, Ushisat, Urto, Automan, Canabisa, Jeep, Visgard, Sastra, Dahmar, Visada, Catastrophes Brigade, Magayares, Rizbola, Sahel, Debadao, Pultavinova, Shinagan Sakmeta, Samris, Oritanam, Shomeli, Solomon, Tiklaur, Darchil, Chohelia, Sevetaudas, Samris, Sam Hendro, Kimi, Vladimir, Hodelze, Dajulia, Huti, Adamian, Recheva, Sakatos, Territorias, and Opshara, Buldaj, Gupebas, Official Reinformatic, Liquidirabulia, Tertmeti, Holo, Alkashim, Opeba, Daj. Ხელისუფლების წარმომადგენლებმა უკვე გააკეთეს განცხადება, რომ ისინი ჩრდილო კავკასიელები არიან. Კითხვები, რომლებიც ძრავებთან დაკავშირებით ჩნდება, რა ეჭვები აქვთ გატაცებულების მშობლებს და რა სწყობიან ისინი ჟურნალისტებთან მოხდა გატაცება ან გატაცების ინსცენირება, ამბობს ერთ-ერთი დაკარგულის მამა. Კითხვებს აჩენს ის ფაქტიც, რომ თავდაპირველად გავრცელდა ცნობა სოფელ ლაფანყურში დაკარგული ხუთი ახალგაზრდის შესახებ, თუმცა უკვე დღეს ეს რიცხვი სახელისუფლო მედიის ცნობით 10-მდე გაიზარდა. უცნობია, რატომ არ ეძებნენ ამ დრომდე დანარჩენ დაკარგულ ადამიანებს, მათი ახლობლები და სად იმყოფებიან ამჟამად ისინი. გავრცელებულ ვიდეო მასალაში ახალგაზრდები მხოლოდ წვერებიან ის შეარაღებული პირების შესახებ ყვებიან. Უცნობია შეერაღებული პირების მიერ მძევლების აყვანის მოტივი. ოფიციალური ინფორმაციის სიმწირის გამო საზოგადოების ერთ ნაწილში მიმდინარე მოვლენების ინტერპრეტაცია ხდება, თუმცა არის ბევრი კითხვა, რომელიც ლეგიტიმურია. ამ დრომდე არანარი ოფიციალური ინფორმაცია არ გაკეთებულა იმაზე, თუ რა მიზანი აქვთ საქართველოს ტერიტორიაზე გადმოსულ ჩრდილო კავკასიელ მებრძოლებს და რატომ იტაცებენ ისინი ხალხს, ან როგორ გადმოლახეს სახელმწიფო საზღვარი შეერაღებულმა პირებმა. Ნაციონალური მოძრაობის შემწირულთა სია ყოფილ მაღალჩინოსნებთან და დეპუტატებთან ერთად მართველი პარტიის ბიუჯეტზე მსხვილი ბიზნეს კომპანიის დამფუძნებლები და დირექტორები ზრუნავენ. კომპანია ვისოლის ხუთმა ხელმძღვანელმა პირმა ნაციონალურ მოძრაობას აგვისტოს თვეში ჯამში 260,000 ლარი შესწირა. ვიტიბი ბანკისა და საქართველოს ბანკის დირექტორების და სამმართველო საბჭოს წევრების შენატანი კი მართველი პარტიის სალაროში ჯამში 240,000-ია. ჩამონათვალშია ფარმაცევტული კომპანიების ხელმძღვანელი პირები და დავით ბეჟუაშვილის მფლობელობაში არსებული საქართველოს ინდუსტრიული ჯგუფის დირექტორების შენატანები. ნახეთ, ვინ რამდენი გადარიცხა წინა საარჩევნოდ მართველი გუნდის ყულაპაში. Liberty Bankis მიერ ამანსად აღებულ პენსიებზე საკომისიო მომსახურების თანხის ათასობით პენსიონერისთვის დაბრუნების ფაქტს არასამთავრობო სექტორი აფასებს. საზოგადოებრივი გაერთიანებები უკვე ეჭვება, რომ შესაძლოა ადგილი ჰქონდეს მართველი პარტიის სასარგებლოდ ამომრჩევლის მოსყიდვას. თავად ბანკი ფინანსური ოპერაციების პოლიტიკასთან კავშირს კატეგორიულად უარყოფს და განმარტავს, რომ გადაწყვეტილება მხოლოდ საპენსიო მომსახურების პროგრამების მოსაპოვებლად გააქტიურებული კონკურენტების საპასუხოდ მიიღეს. Да, клау, ჩვენ клау უბრუნდებით ლოპოტას ხეობას. Იმედა დარსალია უნდა ჩართოთ პირდაპირ ეთერში ბოლო ინფორმაციებს, სწორედ ის მოგაწვდის. Იმედა, არის თუ არა რაიმე სიახლე ლაფანყურში? საქართველოს რუსეთის საზღვართან დაღესტნის მონაკვეთზე კვლავ მიმდინარეობს სპეცოპერაცია. რამდენიმე წუთის წინ ხეობა დატოვა ერთმა სასწრაფო დახმარების მანქანამ და ახლა მე ვხედავ, რომ მეორე სასწრაფო დახმარების მანქანამაც გაიარა და ასევე რამდენიმე სამხედროები დატვირთულმა რამდენიმე პიკაპის ტიპის ავტომანქანამ. ვიტყვი, რომ 5 საათის შემდეგ არანაირი ოფიციალური ინფორმაცია არ გავრცელებულა თუ რა ხდება შიგნით ხეობაში. უფრო მეტის, კიდევ უფრო დაიბლოკა ინფორმაცია, რაც ადგილობრივებს კიდევ უფრო რთულ და გაურკვეველ ვითარებაში აყენებს. მათ არიციან მათი სახლებიდან რამდენიმე კილომეტრში რა ხდება რეალურად. იმედა, რა მდგომარეობაშია თავად მოსახლეობა, ხვარტოვებენ სახლებს? არანათია, ჯერჯერობით ისინი სახლებს არ ტოვებენ, თუმცა როგორც ითხარი გაურკვეველ ვითარებაში არიან, რადგან ოფიციალურად ბოლო ინფორმაციები ჯერჯერობით არ გავრცელებულა რა მდგომარეობაში, ნითხეობაში, რამდენად საშიშია მოსახლეობისთვის არ ყოფნა. ვინმე კვირდება თუ არა ოფიციალურ პირებს გულისხმობ, რომ მედიისთვის გააკეთებს რაიმე განცხადებას დღის ბოლოსთვის? არავითარი დაპირება არ არის, თუმცა ჩვენ იმედი გვაქვს, რომ რომელიმე ოფიციალური პირი გამოვა ჩვენთან ჟურნალისტებთან სასაუბრო და გვეტყვიან ბოლო ინფორმაციას, რა ხდება ხეობაში ამ საკითხთან დაკავშირებით. მადლობა, ეს იყო პირდაპირი ჩართვა ლოპოტის ხეობიდან, იმედა დარსალია საუბრობდა.
Ozurgetshi Berayvanishvilis koncerti gadaido, mizezi dzlieri tsvima gaxta, tsvimam koncertistvis momzadebuli scena da teknika daasvela, organizatorebis ganmartebit teknikis dasvleba koncertis kharitsze aisakheboda da koncertit soret amitom gadaido, organizatorebi aseve atskhadeben rom Berayvanishvilis koncerti 8 septembers 20-adze Rkinigzis moedanze gaimarteba. Ce ხება თვითონ კონცერტს რა ამ პირობებში ძალიან უხარისხო კონცერტი გამოვა, ანუ არ გამოვა სრული მასშტაბით კონცერტი რა. Და ჩვენ თვით ძალიან მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ ჩვენ გვაქვს ხარისხი ძალიან დიდი ყურადღება და ესე ვთქვათ რომ თან გურიისთვის, ოზურგეთისთვის სპეციალურად სპეციფიური ანუ ცვლილებები გავაკეთეთ თვითონ შოუს ხრივ. Ik anu bevri datvrtva miwecit ragats detalebs. Da anonsebuli Bera Ivanishvilis koncerti uamdobis gamo gadaido, imito rom chven zalyan didi show programit chamovedit ak da shesabamisat ganatebis problema ikneboda. Da bolos ekaberidze mtavari kitqvit stumrebisa da temebis shesagebis tavad gvesaobreba eka sagamshvidobisa. Sagamshvidobisa Natia miwesalmobi me9 arkhis maqurebos dges ratkmaunda saubari gvekneba Lopotas kheobashi Ruset Sakartvelos sazgvartan shekmnil vitarebaze. Am droisatvis ukve gaaketes gantskhadebebi Sakartvelos prezidentma shemdeki ushishroebis sabchos mdivanma isaubra pirdapir etershi. Dges mtavar kitqvas gadatsemis pirvel natsilshi Mamukareshtse upasukhebs gadatsemis meore natsilshi ki chveni stumari Pata Zakharieshvili ikneba ukve am moulenis politikuri shepasebit. მადლობა მთავარი კითხვა რამდენიმე წუთში ახალი ამბების დასრულებისთანავე გავაეთერში თქვენ უყურებდით მე9 არც 9 საათზე ნათია ლაზაშვილთან ერთად თუ სიტუაცია გართულდა ლოპოტის ხეობაში ჩვენ დაუბრუნდებით პირდაპირ ეთერში მადლობთ რომ გვეყურებთ